მოგესალმებით ხალხო. დღეს რიგით ისევ X-ის opening-ი გვაქვს. იმედი მაქვს თავი არ მოგაწყინეთ. ეხლა ვიმყოფები ჩემი მეგობრის შელბის აქაუნტზე. ნუ ყველა ხსნის რა თქმა უნდა და ყველას უნდა ახალი X-ი, რატომაც არა. შესაბამისად, დღეს გვექნება 5800 EOS-ის opening-ი. იმედი მაქვს ძალიან გაგვიმართლებს და 5000-ში მინიმუმ X-ს და OMP-ს და ჩანთას მაინც წამოვიღებთ. ნუ აი ამ სამ რამეს ვითხოვთ ჯერჯერობით ელემენტარულს, ხო? და თუ ვერ წამოვიღეთ კიდე, არ ვიცი, მაგრამ მგონია რომ გული მიგრძნობს რომ წამოვიღებთ, იმიტომ რომ ზოგადად იღბლიანი ოფენინგები უნდა გვქონდეს სულ რა და ასე რომ ცუდზე არ ვიფიქროთ. ჩემთან მეორე ტელეფონში შელბი იმყოფება და გვბალიშიკობს, ესე რომ ვთქვათ. სალამი შელბი. სალამი, სალამი. ოკეი, დავიწყოთ. გვინდა ახალი X-ის გახსნა, ნუ ვაფშე ფარაონის მინდოდა, მაგრამ მაინც ახალი ახალია. მერე თუ რამე დავამატებთ და ფარაონსაც გავხსნით, მაგრამ ჯობია რომ ჩამოვყალიბდით, რომ ახალი ჯობია გავხსნათ. ესეც ასე ხალხო, დავიწყოთ ჩვენი პირველი გახსნა და მოდი პირველი გავუშვათ სკიპის გარეშე. მგონი რაღაცა დავაგდე. მგონი რაღაცა დავაგდებ რა. ეს დავაგდე მარტო? აბა რა, ბიჭო! აბა რა. აბა რა. დაუნჯობელ. 64, ანუ ჩემს აქაუნტზე რაც ოფენინგი დავდევი, უბრალოდ ჩემს YouTube გვერდზე რაც ოფენინგები დავდევი, ყველასთან კოლექტორით წინ მივიწევთ და ძალიან მიხარია ეს ფაქტი. ძალიან მომწონს, კარგია, კარგი. კიდევ ერთხელ სკიპის გარეშე ვთამაშობთ ბარემ და ერთი ორი მერე სკიპით გავუშვათ ხოლმე. კიდე რაღაცა დავაგდე მგონი. კიდე რაღაც დავაგდე. მარტო ეს? მითხარი რომ მარტო ეს არ არის. ნუ ემოცია. ემოცია და ეს. ოკეი. კაი, კიდევ ერთი სკიპით იყოს და მერე სკიპის გარეშე უფრო სწორად. კიდე რაღაცა დავაგდე მგონი. კარგი რამე იყოს რა, მითხარი რომ რაღაც კარგია. გრინეიდი ითვლება მაშინ მაგაზე? კაი, მარტო ანუ გრინეიდმა მოუმატა, ადაოპ. კარგი, ერთი გავუშვათ სკიპით, ხო? არაფერი არ დააგდო აქ. კაი, სკიპის გარეშე ჯობია. 3000 იუსზე ჩამოვედით ამაზობაში ხალხო და მგონი რაღაცას ვაგდებთ. მგონი რაღაცას ვაგდებთ. X-ი რა? X-ია. X-ი ხო? არა, არაფერი არ არის, ყადაობ. გაგვეღადავა ბიჭო, პროსტა გაგვეღადავა. კაი. ჰალიკასა მალიკასა ეხა დავაგდებთ უეჭველი ბრატ. ნახე შელოცვა გავაკეთე ოცე. ო, ჩვენ აა, კა რა, ოპა, X-ათია, ხო არ ღადაობ. ძალიან კარგი. ხო არ ღადაობ. კაია ეხა X-ო, კარგი. ოკეი, 2500 იუსზე ჩამოვედით. მაგრამ მოდი ერთ გადათამაშებას გავუკეთებ რა, აუცებ. აუცებ. მაინც, რა იცი რა ხდება? რა იცი რას ვაგდებ გადათამაშების მერე. კაი. სკიპის გარეშე იყოს ისევ. არა, გარანტიებულზე დამჭირდება ჩემი აზრით უეჭველი დამატება, უეჭველი მაინც უნდა შეავსო ეგ. რამე დააგდე, მგონი იქ. ვაიმე ჩემი ვაიმე ჩემ ხელებს ვენაცვალე ქრისტოფერ, ანუ გიჟი ვარ, ანუ ანუ ძალიან მიხარია ბიჭო და რა ვქნა? აუ, ხო. ანუ წარმოიდგინე ხალხო, ახალი X-ის სპინში ვხსნი და ახალი X-ის სპინში ვაგდებ ქალ ფარაონს. წარმოიდგინეთ რა იღბალა ადამიანი ვარ. ძალიან ცოტას უგდებს აი ესე მხოლოდ იქ ფარაონ, ქალ ფარაონს და ჩვეულებრივ ფარაონს. წარმოიდგინეთ. და სხვა შორის ზიბის ოფენინგშიც ესე იყო, კი ბატონო. ოკეი, ოკეი, ოკეი. აი ეხა როგორც გაგვახარე, 1900 იუსი, სამი გახსნა არის ხო გზეტა? ხო, აი იმის სამი გახსნაც ისე გაგვახარე, გეხვეწები და აი ახალი X-იც დააგდე რა, ახალი X-იც დააგდე, მიდი რა. ბარემ გაგვიხარე გულები ბოლომდე. არაფერი არ დააგდო აქ. ძალიან ბევრი ხო არ მოიდომეო შენო შემთხვევითო, ქალბატონო ქრისტინაო. არა უშავს. სულ არაფერს ხო ჯობია, კაცო, რას ღადაობ, რას იცი? უემპი მაინც გაესროლოს. UMP მაინც გაისროლა რამე არა. არ წამოიღო. ოკეი, დაგვრჩა 800 იუსი ხალხო და ეს არის ამ მომენტისთვის ბოლო გახსნა, ნუ მომავალში კი არა, ცოტა ხანში, ამ დღეებში აუცილებლად დაამატებს და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა სულ უჭველი წამოვიღებთ, მაგრამ აი ეხა ამ ვიდეოს ბოლო იუსის გახსნა გვექნება და ძალიან გთხოვ, რამე გაისროლე. თუნდაც UMP ან ახალი XUIT. მეც არაფერს არ გთხოვ. მეც არაფერს არ გთხოვ საერთოდ. არ ვუყურებ საერთოდ მე ეხა ამ მომენტში, არ ვუყურებ. და მითხარით რომ რამე არის. არ არის, ეხლა მე მესმის რა აზრი აქვს. არ არის ამ მომენტში არაფერი და მოდი ერთი 20 უსებად გავუშვებ რა შელბი რა. მოდი გავუგრძელებ ერთი 20 20 უსს გავუგრძელებ უფრო სწორად და იქნებ რამე გაისროლოს 20 უსად. აუ შეგენაცვალე. კარგი, კიდევ 20 უსი ხო რა დავუშვებ. ვაუჩერები გაქვს? წავიდა 30 იუსიო ბრატ. ხო რატო? დავხურეთ სპინი. მგონი მოდის რაღაც თუ არ მოდის. აა, კაი რა, როგორ ჭამს ბიჭო, შენთან ძალიან ჭამა სხვათა შორის. ძალიან ჭამა შენთან. მედი რა გეხვეწები რამე დააგდე რა. აი, ან რატო შერდება ამ დეხას გულს რატო მიხეთქავს? 30 იუსი. მიდი რა, მიდი რა, მიდი რა, რამე გაისროლე ჩვენთანაც. კიდე დავაგდე ეს და გადაცვალა. კიდე 30 იუსი. არაფერი არ წამეღო, მოდი ერთი სკიპით გავუხსნათ. კიდე ერთიც ბარემ. ვაიმე! ვაიმე, რა ხელზე გავხსენი? ღმერთო ჩემო, რა ხელზე გავხსენი? აუ, ძალიან მიხარია. ანუ არ მიხარია და რა ვქნა? და ბოლო 30 არა, ბოლო არ იქნება ეს. კარგი, ეხლა უკვე იყოს ესე აჰა და მორჩა ესეც ჩვენი ამ ეტაპზე ეს ოპენინგი მეგობრებო, ამ ეტაპს თვითონ მერე შელბი დააკოლექტებს, ან მე დავაკოლექტებ პრინციპში. რაღა შელბი ვაწვავო პრინციპში ეხა მე. ნუ ახალი XUIT ამ ეტაპზე ვერ წამოვიღებთ ამ ეტაპზე. მაგრამ აუცილებლად შელბი ჩარიცხავს კიდევ, რომ გარანტირებულზე მაინც ავიდეთ. არ ვიცი ამ ვიდეოს ამ მომენტში დავდებ თუ გაგრძელებას დავამატებ თუ ერთად შევაერთებ და ერთად დავდებ. ნუ არ ვიცი. საერთო ჯამში ასე თუ ისე 5000 იუსად ჩემი აზრით მაინც არაჩვეულებრივ ოპენინგი გამოვიდა. ნუ ქალი ფარაონი სადაც 1% აგდებს ახალ სპინში, ეგ დავაგდე, რაც მთავარი არის და თან პირველი ფარაონი, ხო? ხო. ნუ იტოქს ხალხო, ეს იყო ჩემი ამ ეტაპზე ეს პატარა ოპენინგი. იმედი მაქვს მოგეწონათ, გამეწერეთ გვერდი აუცილებლად მეტი მოტივაციისთვის. ასევე დაალაიქეთ ვიდეო. მადლობა ყველას ძალიან დიდ.